Polone tiro storet iskoekana romelmat stlebistin aghmosovlet partnerobis programis inicireba moaghdina. Am programam ganitsadat armoudgenlat didi progresi da sakartvelo muzarmazari sargebeli miigo am partnerobisgan. Akhla gadavdivart akhal sapekhurze, romelits agretve ikneba zalyan mishnolovani, radgan evrokavshirit itsvleba, chndeba akhali gamozoebi mis tsinashe. Batumshi vart da guinda Batumidan gavugzavnat chavizghis kveqnebs chveni khedvebis paketi. Chven uke gavqvalet gza sakartvelos integrats და ამას ისევ ვაგრძელებთ. ამასთან ევროსაბჭოს ვესაუბრეთ იმ დაძაბულობაზე, რომელიც საქართველოში ამ ბოლო პერიოდში იყო. ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმ ფაქტთან, რომ ტერიტორიების 20% ოკუპირებულია. ეს გახლავთ იმედგაცრუების საგანი და ხანგრძლივადიან პერსპექტივაში ეს გახლავთ ის პრობლემა, რომელმაც შეიძლება წარმოქმნას დესტაბილიზაცია ჩვენს ქვეყანაში და საქართველოს მოსახლეობამ უნდა მიიღოს ეს როგორც ნიშანი, რათა დიდი ყურადღება მიაქციოს ამ ფაქტორს. ჩვენ ვიმუშაობთ ევროკავშირთან ერთად ისე, როგორც მუშაობდით ადრე. ჩვენი გადაწყვეტილებები არის მხოლოდ მშვიდობიანი, ისეთი, რომელიც გულისხმობს თანამშრომლობას ევროპასთან, ჩვენს პარტნიორებთან, რათა საქართველო მათთან ერთად მონახოს გადაწყვეტილების გზები. 2005 წელს ჩვენ მივახციეთ გადაწყვეტილებას საქართველოდან რუსეთის სამხედრო ბაზების გაყვანის შესახებ. ეს იყო მოლაპარაკებების ხანგრძლივი პროცესი. მიუხედავად ისტორიული არგუმენტებისა, საქართველოს არაფერი აქვს სამტკიცებელი. ყოველგვარი დაძაბულობის და მიუხედავად, შევძლებთ, რომ ყველა ერთად ევროპელ პარტნიორებთან ერთად მონახოთ გადაწყვეტილება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ და საერთოდ არ გვინდა სამხედრო ძალა არსებობდეს ქვეყანაში. ეს არის ჩვენი მიზანი.